უმეთვალყურეოდ დარჩენილი ძაღლები უკვე დიდი ხანია ოზურგეთის თავსატეხი გახდა. Პრობლემა ორმხრივია. ავადმყოფ მშიერ ცხოველებს შესაბამისი სამსახურების და საზოგადოების ყურადღება სჭირდებათ. Თავად საზოგადოების დიდ ნაწილში კი ჯგუფებად მოსიარული ძაღლები ერთგვარ შიშს იწვევს. საკმაოდ დიდი პრობლემაა ჩვენი ქალაქისთვის. სოფლების გამარება არ ვიცი, მაგრამ ამასინათ დღეს ყობიდან რომ ნასაკირალში ვიღაცა ბავშვი ძაღლს დაუჭამია და დილის 6 საათზე ხან ხშირად გავდივარ შეინო შვაგულ ქალაქში და ამდენი ძაღლია ვერ გაევლი რა საშიშია უკვე გავ. ასევე საღამოს პირასაც ძალიან ბევრი ძაღლებია და ამ პრობლემას სჭირდება მოგვარება. პატრონი უნდა ძაღლებს გაზობა არის იყო ადრე აგიძე ბოლიერები გაკეთებული და ეხლა აუცილებელია ისახედი. ძალიან გვაწუხებს მართლა პრობლემა და ძარმიშებული არაფერი არ ჩანს მაგის სასიკეთო და ან თავშესაფარი უნდა აიყოს. მეზობლებთან ჩვენთან ცენტრში ვცხოვრობთ ხინვალში. გამოშებულია უამრავი ძაღლები. ზოგს პატრონობს, ზოგს საჭმელი, მაგრამ ვერა მეზობლის ქათმები რა, ძალიან პრობლემაა. არაფერი გამოსავალი არ ჩანს, შეიძლება ვერც გავარკვიოთ, ვინ უნდა მიხედოს და როგორ უნდა აიყოს. და ქალაქში ამდენი დაჭამაა ბავშვები, ეგ ვიცი მე სადგურში ამდენი ამბავიყო და რა ვიცი, ზანიშია, ძალიან პრობლემაა. საერთოდ ძაღლები მიყვარს ძალიან. ამდენად მე თუ წავაწყდი სადმე რომ ძაღლს შეურაცხყოფას აყენებენ, ალბათ ისევე განვისცი როგორც ადამიანის შეურაცხყოფას და რა თქმა უნდა საჭიროა რომ მათთვის თავშესაფარი არსებობდეს. მე ასე მესმის. ძალიან ბევრია და თვითონ ძაღლები არიან უპატრონოები და ცოდვებზე თუ გამოუჩნდებათ პატრონი, კარგი იქნება. ოზურგეთელების საყვარელი მსახიობი თამარ მდინარაძე ერთ-ერთია, რომელსაც უპატრონო ცხოველების ბედი განსაკუთრებით აღელვებს. მსახიობი ყოველდღიურად მედიკამენტებით და საკვებით ცდილობს ძაღლების მიმართ ზრუნვა გამოიჩინოს, თუმცა თამარისნაირი ადამიანები ბევრნი არ არიან. ჩვენ რამდენიმე ცხოველთა მოყვარული ვართ, ჯგუფი ასე ვთქვათ, რომლებიც ვეხმარებით ცხოველებს შეძლების დაგვარად, საკვებით, წამლებით, სამედიცინო მომსახურებით და უბრალოდ მინდა ვთხო საზოგადოებას, იცით რა, არ არის საჭირო აგრესია ამ ცხოველების მიმართ, იმიტომ რომ მათი ბრალი არ არის, რომ ასეთ ყოფაში არიან. ეს ისევ ადამიანის დანაშაულია, საზოგადოების დანაშაულია, მე ძალიან მინდა რომ აი ერთობლივი ძალებით როგორმე მოვერიოთ ამ ყველაფერს და მინდა გითხრათ, რომ გამოსავალი ამ ეტაპზე ყველაზე სწორი და კარგი არის, აი მასობრივი ქუჩის მიუსაფარი ცხოველების სტერილიზაცია, კასტრაცია. ამ ეტაპზე ეს შეაჩერებს პოპულაციებს, მერე სხვა რეგულაციები შემოვა ამ მხრივ და რაღაცა ეშველება. უბრალოდ მინდა იცოდეს საზოგადოებამ, რომ აი მოდი გადიძაღლო იქეთ და ფუ და რაღაცა ასეთი დამოკიდებულებით ეს პრობლემა არ გადაწყდება არასდროს. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ ვთხოვ, რომ ერთად ერთიანი ძალები და მინდა ბატონ კოტეს მივმართო. ბატონო კოტე, ძალიან დიდ პატივს გცემთ და ძალიან მინდა რომ დაგვეხმაროთ. აი ერთად ჩვენ აი მოვაგვაროთ ეს პრობლემა. ნიკოლოზ რუსიაშვილს ძაღლები ბავშვობიდან უყვარს და ყოველთვის ცდილობს მიუსაფარ ცხოველებს მძიმე ბედი შეძლების დაგვარად შეუმსუბუქოს. ამიტომ დღეში ორჯერ ხარჯავს ფინანსებს და დროს და ცხოველებს ეხმარება. ბევრჯერ შევსწრები ვარ ცუდ ფაქტებსაც, როდესაც მაგალითად ჯოხს ესვრიან ქვას ან რაღაცა ჩაურტყამთ, მაგრამ ბევრიც მინახავს, რომ აჭმევდეს უბრალო ადამიანები. მგონი განათლება ცოტა მაღლდება, რომ დავიწყე ჩვენ რამოდენიმე, ცოტა მიხვდნენ და ისინი მიხვდნენ, რომ ისინი სულიერი არსებებია, მათაც ტკივა შეათ წყურიათ და ყველაფერს გრძნობენ როგორც ადამიანი. პრობლემა მართლა სერიოზულია, რომლის გადაჭრის გზას ჯერჯერობით ის სამსახურიც ვერ პოულობს, რომელსაც უმეთვალყურეო ცხოველების საკითხი ეხება. თენგიზ ქუტიძე ვითარებას კატასტროფულს უწოდებს. კატასტროფა. ფიქრობ გამოსავალს, მაგრამ ვერ ხედავთ. უბედურება ის არის, რომ ამ ძაღლს რო დაიჭერ, შეიყვან თავშესაფარში, ეს არის გამტარი თავშესაფარია, 3-4 დღე გააჩერები, ვაქცინაციას შეუტარებ, სობზე აცრი და ლოკაციის ადგილზე ან მიმდებარედ გაუშვებდა. კანონი არ არსებობს. ვითარება რამდენად მძიმეა ქალაქში? ვითარება ძალიან მძიმეა. ძალიან მძიმე, ყოველდღიურად ემატება ძაღლები. თავშესაფარი ასეთი არ არის, რომ მუდმივად შეინახო, იმიტომ რომ ეს ძალიან ძვირიჯდება.
დაახლოებით 300 ძაღლი რო შეინახო თავისი პერსონალი 300-400 ძაღლი მილიონზე მეტი იქნება უკვე კვების და მომსახურების სახარი. არის მაგალითად განვითარებულ ქვეყნებში ხდება ევთანაზიამ ძაღლების, ისეთი ძაღლები რომლებიც უპატრონო არის და თვეების მანძილზე არ გამოუცდება პატრონი, აძინებენ ამას ჩვეულებრივად ნემსი უკეთდება მოტკინეულობა შესაბამისად. კასტრაცია, სტერილიზაცია კეთდება, მაგრამ ეს შემდგომი გამრავლების მიზნით, რომ დავიზღვიოთ თავი, არ გამრავლდეს. და ეს ინტენსიურად კეთდება ყველა ძაღლი? კი, ყველა ძაღლი რო შეყავს, აგრესიულ ძაღლებზე კეთდება ის და უფრო დიდად თუ ძაღლებზე, მავლებსაც უკეთდება კასტრაცია. მაგრამ არ მრავლდება ქუჩაში ასე, იმიტომ რომ თავს ვერ ისიანს ეს ძაღლი, მაინც გაზვალდაყვებულია და ლექს ვეღარდი საჭმელია რა. ასეთი შემთხვევაზეც, როცა დაუშვათ მოქალაქეს ექნება საფრთხე, ან შეიძლება არ შეექნა საფრთხე, მაგრამ შეშინდა მაწანწალად. რა თქმა უნდა. აი მოგმართავე და ამ დროს თქვენ რა შეიძლება რომ გააკეთოთ? არაფერი და დავიჭერთ ამ ზაღს და თუ გადავიყვან და მოვაცილებ სხვა ადგილზე გავუშვით, მეტი საშუალება არ გვაქვს. დრამას რამდენიმე პერსონაჟი ჰყავს. ძაღლები, რომელთა მდგომარეობა მართლაც სულისშემცვლელია. საზოგადოება, რომლის დიდ ნაწილს ქუჩაში გადაადგილება ძაღლების გამო ეშინია. არასამთავრობო სექტორი, რომელიც ხელისუფლებას ცხოველების ევთანაზიას უკრძალავს. და თითოეულ მათგან შორის მდგარი დაბნეული ხელისუფლება.